დაბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენი გადაცემის სტუმარია თამთა დემურიშვილი და მეცო-სოპრანო ქეთევან ქემოკლიძე თქვენ შესახებ მე წავიკითხე მე ცოტა განხელილი ჯობს ოპერა უპრის მოყვარული არა ვარ ძალიან ეს ჩემი პრობლემაა ჯაზი არ მიყვარს და ოპერა დანარჩენი რაღაცები მიყვარს ხო თეატრი კიდე ხედავთ მაგრამ ჩემი პლუსი ისაა რომ გულსრულად ვამბობ ასეთ რაღაცებს და ამიტომ არ ვიბრალებ ხო მაგრამ მე ვნახე YouTube-ზე თქვენი ნამღერი და მე ხო შეგიყვარდათ ოპერა ოპერა არ შემიყვარდა მომეწონა არა მე შემიძლია რაღაცები არ მიყვარდეს და მაგრამ მომეწონოს ნებისმიერ შემთხვევაში ძალიან კარგად ვიცი რომ ძალიან წარმატებული ქართველი ხართ და მივუცავს რომ ესეთი ხართ მიხარია ორმაგად თუმცა ჩვენ ახლა თქვენი თავი საზოგადოებას სხვა კუთხითაც უნდა გავაცნოთ იმიტომ რომ თამთა უკვე ვიცით ვინც არის ძალიან ბევრი საქველმოქმედო პროექტის ავტორი და ინიციატორი იყო და დღესაც ჩვენ აი ამ საკითხზე სასაუბროდ შევიკრიბეთ. მოდი ჯერ თამთავს ვკითხოთ რა ხდება, რატომ არის ჩვენთან ქეთევან ქემოკლიძე და რა არის. მოგესალმებით და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. იცით ლეიკემიით დაავადებული ბავშვების შესახებ ამაზე ბევრს არ მოუყვები, თელმა საზოგადოებამ იცის და ძალიან ბევრი აქტივობებია შალვა იცი შენ. და რატომღაც გადავწყვიტე რომ აი ამ კუთხითაც ეს ცნობილი ქართველები რომლებიც საქართველოში არ მოღვაწეობენ ძალიან არიან დაინტერესებულები ეს Facebook-ი არის გადასარევი საშუალება და მე და ქეთი გარდა იმისა რომ აი ხა ესე დავუკავშირდით საქმით მეგობრებიც ვართ და ქეთის ინიციატივა იყო სხვათა შორის ძალიან უნდოდა ბავშვები ენახა და სწორედ 2 დღის წინ იყო ქეთი მოსული ჩვენთან კლინიკაში გაიცნო ბავშვები აი მე რომ მეგონა როგორც სტუმარი რომ ხოლო შეიძლება ნახევარი საათი ყოფილიყო მოსული ქეთი დაყო იქ 4-5 საათი და სწორედ მაშინ გამიშთა ეს ბავშვებთან კი და მშობლებთან და მაშინ გამიშთა ეს იდეა რომ კარგი იქნებოდა თუ კი ერთ შაბათ დღეს ყველა ცნობილი ადამიანი თითო ქალბატონები მაინც პირველ რიგში მოვიდოდნენ ბავშვებთან, წაუკითხავდნენ რაღაცას, მშობლებს გაესაუბრებოდნენ და ამ იდეის შესახებ მე ანი მიროტაძეს ვუთხარი პარლამენტაზე, სხვათა შორის ქეთის შემდეგ მეორე ანი იქნება, რომელიც აი ესეთ დროს შაბათს დაყოფს ბავშვებთან და მამაკაცებიდან მინდა შემოგთავაზო შალვა და ძალიან გაგვახარებ. დანარჩენს ახლა ქეთი ჩვენთან სტუმრობის შესახებ და შთაბეჭდილებებზე ალბათ თვითონ ისაუბრებს. ქეთი ზოგადად უკვე ვიცით რაზეა საუბარი. თუმცა მე მინდა ჩვენი ლაპარაკი სხვა კუთხით წარმართოთ. ამაზე არ არის საუბარი, რომ ნებისმიერი სახის ქველმოქმედება მით უმეტეს თუ ეს მძიმე დაავადებულ ბავშვებს ეხება, ეს არის ყველას გასაკეთებელი საქმე და ყველამ რაღაც გარკვეული წვლილი უნდა შეიტანოს. შენი мотивация მინდა უფრო ღრმად რომ ვისაუბროთ ამაზე და რატომ მაინდა-მაინც ლეიკემიით დაავადებულ ბავშვებთან მიმართებაში გაქვს თუ არა ასეთი მოღვაწეობის გამოცდილება თუ ეს პირველი შეხება ამ თემასთან რაც შეეხება ქველმოქმედებას მე მინდა თავიდანვე აღვნიშნო რომ საერთოდ ვემხრობ იმ იდეას რომ ქველმოქმედება არ უნდა იყოს აფიშირებული მაგრამ ეს ის შემთხვევაა როდესაც აუცილებელია გახდეს ქველმოქმედება მაგალითი ჩვენ იმ საზოგადოებაში ვთხოვთ სადაც მაგალითი და მიბაძვა საკმაოდ მიღებულია და მე იმედი მაქვს რომ სწორედ ეს აი თამთას ძალიან დიდი წამოწყება და ჩვენი მცირე მხარდაჭერა და გვერდზე დგომა გახდება მისაბაძი რაც შეეხება ჩემ გამოცდილებას ქველმოქმედებაში საერთოდ უცხოეთში არის ძალიან მიღებული ის რომ მომღერლები ცნობილი მომღერლები ძალიან ხშირად მღერიან საქველმოქმედო კონცერტებში მე მაქვს საკმაოდ დიდი გამოცდილება ასეთ კონცერტებში რომლებიც ეხმარებიან შიცით დაავადებულ ადამიანებს ყოველწლიურად გერმანიის შიციცა ორგანიზაცია მართავს დიდ საოპერო გალა კონცერტს რომელშიც პატიჟებს იმ წლის საუკეთესო მომღერლებს და მე ჩემ დასაბედნიეროდ უნდა ვთქვა რომ 2009 წლიდან ყოველ წელიწადს მონაწილეობ ამ კონცერტში და ამ კონცერტებს აქვს ძალიან დიდი და ძალიან მასშტაბური სახე. რა კონცერტებზეა საუბარი? ეს არის საოპერო გალა, სადაც ბილეთის ფასი იწყება 500 ევროდან. ანუ ეს საქველმოქმედო ფასია ცხადია, იმიტომ რომ ეს პუბლიკა დაირიცხება. მოდის პუბლიკა, საუკეთესო პუბლიკა მოდის, ძალიან მდიდარი პუბლიკა მოდის, რომლებიც არა მარტო იხდიან 500 ევროს ბილეთში, არამედ უკვე ისინი არიცხავენ ძალიან დიდ თანხებს. ჩვენ ვიცით საოპერო მომღერალი, რომელსაც დიდი წვლილი მიუძღვის ქველმოქმედებაში. პატა ბუჭულაძეზე გვაქვს საუბარი. პატა ბუჭულაძე არა მარტო თვითონ, არამედ თავის მეგობრებსაც ჩააბავს ხოლმე ასეთ საქმეში. პატა ბუჭულაძე ძალიან დიდი ავტორიტეტია. თავად შენ შეგიძლია თუ არა შენი
გადმოსახედიდან, შენი წონიდან, როგორც ფიგურის წონიდან, არა მარტო როგორც მომღერლის ავკარგიანობაზე საუბრობ, არამედ იქ სხვა რაღაცებიც არის, ხო? შენ პირადი კონტაქტები, პატივისცემა, რომელსაც იმსახურებ. შეგიძლია თუ არა შენ შეეშველო არა პატას, არამედ ამ საქმეს. ანუ შენ გზნობ თუ არა შენს თავში აი ამ ძალებს. იცით რა არის? ასაკით ახალგაზრდა ხარ. კი, ახალგაზრდა, მაგრამ მეც ვარ დედა და ძალიან ახლოს და ძალიან კარგად განვიცდი იმ მშობლების დიდ გილს, რაც სამწუხაროდ აქვთ დაავადებულ ბავშვების მშობლებს. რასაკვირველია, მე მაქვს მზაობა, მაქვს სურვილი და რასაკვირველია ასევე ჩემი ძალების იმედი და სწორედ ჩვენ თამთასთან ერთად გქონდა ამაზე საუბარი, რომ ეს საუბარი და ეს იდეა გაჩნდა სწორედ ბავშვებთან სტუმრობისას. ქართული პუბლიკის და მსმენელების ძალიან დიდი სურვილია, რომ მე გავმართო საქართველოს სოლო კონცერტი, რაც ჩემს სურვილებსაც და ჩემს ძალიან ემთხვევა და ძალიან ბედნიერი ვიქნები, რომ საქართველოში გავმართო სოლო კონცერტი, რაც მე უცხოეთში მაქვს ხშირი ბედნიერება მქონდეს სოლო კონცერტები და ჩვენ ვიფიქრეთ, რომ ეს სოლო კონცერტი სწორედ ამ ბავშვების დახმარების იგიდით ჩატარდეს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ შეგვიძლია და ასევე ძალიან დიდ მზაობას გამოხატავენ ამ პროექტთან დაკავშირებით ქართული ორკესტრები, ძალიან კარგი ჩვენი ორკესტრები და ჩვენ შევძლებთ ერთი კონცერტის ჩატარებას, რომელიც საქველმოქმედო იქნება და ამ ბავშვების პრობლემებს რასაკვირველია ვერ გადაწყვეტავს, სადაც კლასიკა თავისთავად არა კლასიკაში დიდი ფული არასოდეს არ არის, მაგრამ ეს წვლილი იქნება და იქნება ცდა და ერთი კარგი ნაბიჯი იმისათვის, რომ ამ ბავშვებს ძალიან მნიშვნელოვანი საქმე. თამთა რამდენად სერიოზულად არის უკვე საუბარი, არის იდეა, მაგრამ დაიწყეთ თუ არა საორგანიზაციო მოძრაობები ამ კუთხით, რომ ქეთევანმა ჩაატაროს კონცერტი. მე ვფიქრობ, რომ თქვენი ეთერი იქნება ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი იმისთვის, რომ გამოხმაურება მივიღოთ, იმიტომ რომ ქეთის არ ქონია საქართველოში კონცერტი, ეს არის პირველი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გამოგვეხმაურება. მნიშვნელოვანია, როგორც მე მაქვს ინფორმაცია, ორკესტრი და ჩვენ ვისაუბრებთ, რომ შეიძლება ეს იყოს ვახტანგ კახიძე, შეიძლება იყოს ერთმანეთთან საუბრობ თუ სხვებსაც ესაუბრებით ამ თემაზე. ჩვენ და უახლოეს მეგობრებს ჯერ რო გითხრათ, რომ ეს კონკრეტული რიცხვი არ არის ცნობილი, მოვემზადოთ, რომ შემდეგ უკვე დაველაპარაკოთ ორკესტრას. და თქვენ ხართ ერთ-ერთი დამხმარე ამ შემთხვევაში, საიდანაც ჩვენ საზოგადოებას და შესაბამის ადამიანებს ამის შესახებ ვაუწყეთ, მაგრამ მე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ძალიან მნიშვნელოვანი რამისთვის გაკეთდება ეს. არსებობს უამრავი საჭიროება ამ ბავშვებისთვის და ყველამ ძალიან კარგად იცის, მაგრამ ის რომ ამ ქვეყანაში მოხდა კიდევ ერთი ფაქტი და ერთი ბავშვი დაიღუპა უსახსრობის გამო და ჩვენ ვერ მოვასწავლეთ მისი გაშვება, თუმცა ახლა ჯანდაცვის სამინისტრომ ის დააფინანსა, მაგრამ ის იყო ჩემი აზრით ბოლო და არის ესეთი პრეცედენტი, რომ შემდგომი ნაბიჯები უკვე ჯანდაცვის სამინისტროს მხრიდან სწორედ ისეთი იქნება, როგორც გიორგი გაბედავას შემთხვევაში, ორი ბავშვია უკვე გაგზავნილი. მე მადლობა მინდა თქვენი ეთერით ვუთხრა დღევანდელ ხელისუფლებას, იმიტომ რომ მთელი ერთი წლის განმავლობაში წინა ხელისუფლების დროს აბსოლუტური სიყრუე იყო იმასთან დაკავშირებით, რასაც მე ვამბობდი, როგორც იქნა ცოტა გვიან კიდევ ვიმეორებ, მაგრამ მაინც მოხდა უპრეცედენტო შემთხვევა, რომ ჯანდაცვის სამინისტრომ პროგრამაში ჩასვა აი ამ ბავშვების მკურნალობა, რომელსაც ტრანსპლანტაცია ესაჭიროება და რომლებიც უბრალოდ საქართველოში კი რა ამიერკავკასიაში ვერ მიიღებდნენ ამ მკურნალობას. ეს ხდება ვერონაში, ეხლა ჩვენ გვყავს ორი ბავშვი, ერთი არის გადაუდებელი, ქეთი ართმელიძე 12 წლის და ერთი გვყავს კიდე 3 წლის, რომლის გვარს და სახელს უბრალოდ იმიტომ არ ვეთქვი, რომ დედისთვის მე არ მიკითხავს ამის შესახებ და უფლება არ ამიღია და მინდა მიმართო ჯანდაცვის მინისტრომ ჩვენ უახლოეს დღეებში გვექნება იტალიიდან კალკულაცია და მე მას მიმართავთ თხოვნით. და რაც შეეხება ქეთის კონცერტს. ხო. ჩვენ თქვით ის, რომ საქართველოში აუცილებლად უნდა იყოს ტრანსპლანტაციის ცენტრი. მინისტრმა ბრძანა, რომ სექტემბრიდან დაიწყება იმაზე მუშაობა, რომ საქართველოში იქნება ონკოჰემატოლოგიის და ონკოლოგიის ბავშვთა ცენტრი, რომელსაც ამერიკელების კონსულტაციით და ექიმების გადამზადების შემდგომ გავაკეთებთ. თუმცა ჩვენ იაშულის კლინიკაში ამაზე დაწყებულია მუშაობა. საქართველოს ვარსკვლავმა ჩვენ 2 კვირის განმავლობაში, რაც მათ ზარები შეუვიდეთ, კონკრეტულად აი ამ მიზნისთვის უნდა გადმოგვირიცხოს ეს თანხა, რომ ტრანსპლანტაციის ცენტრი დამთავრდეს. ქეთის კონცერტით სავარაუდოდ ამისკენ იქნება მიმართული, იმიტომ რომ
ის რომ სახელმწიფო ამ ბავშვებს უფინანსებს 75,000-დან 100,000 ევრომდე კურნალობას ვერონაში, ეს არ გამორიცხავს იმათ, რომ ამ ადამიანებს ყოველთვიურად დედას და შვილს მინიმუმ 500 ევრო ჭირდებათ იქ საცხოვრებლად. ეს ხდება ერთი წლის განმავლობაში. სწორედ ამიტომ ვფიქრობ, რომ საქართველოში აუცილებლად უნდა იყოს ეს ცენტრი. ერთი რომ ხარჯებთან არის დაკავშირებული და მეორე ოჯახს მოწყვეტილი აღარ იქნებიან და მეორე შემთხვევა იქნება ქეთის დახმარება საქართველოს ვარსკვლავის შემდეგ და მინდა ყველას მივმართო, რომ გვერდში დაგვიდგეთ. თუმცა თავიდანვე ცხადია ქეთი, რომ ეს დახმარება უფრო მორალური ხასიათის არის, ვიდრე კონკრეტულად ფისკალური რაღაცა ეფექტი ექნება. მე მინდა შენ როგორც ხელოვანს გკითხო. მესმის რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ყველას ვალია ალბათ ზოგად საკაცობრიო ჰუმანური პრინციპებიდან გამომდინარე ასეთ ბავშვებს დაეხმარო. მაგრამ მე უფრო ღრმად მინდა წავიდე და შენ როგორც ხელოვანს გკითხო. შენ ეს რას მოგცემს? ანუ შენ როგორც ხელოვანს, როგორც მომღერალს, როგორც მუზებთან რომ ლაპარაკობ ისეთ ადამიანს, რომელსაც ნებისმიერი რამ, რასაც აკეთებ, ბუნება განწყობაზე და შენს ფილოსოფია, ფსიქოლოგიაზე მოქმედებს. ეს გცვლის, რამეს გაძლევს, ანუ შენ რაღაცას შენ აი ძალიან კარგი თემაა, შენს წარმატებას უწილადებ, შენი წარმატების რაღაც გარკვეულ ნაწილს მათ უწილადებ, რახან შენ მათ დროს ხარჯავ, შენ ფიქრობ, რომ ეს მათი წარმატებაც არის. შენ ღმერთმა ნიჭი მოგცა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ნიჭი ძალიან ბევრ შეიძლება გქონდეს. შენ ხარ შრომის მოყვარე და გაგიმართლა კიდეც. ძალიან გაგიმართლა. და შენ ამის გამო არის ესეთი თეორია, რომ ეს არა მარტო შენ გეკუთვნის ეს, არამედ ეკუთვნის იმ ადამიანს, რომელსაც შეიძლება გაუწილადო. შენ ფიქრობ ასე, ანუ შენ ეს შეკითხვა მინდა დაგისვა. ძალიან კარგად აღნიშნეთ. მე არ მიფიქრია ეს ზუსტად ამ მიმართულებით. ძალიან მომეწონა თქვენი იდეა, რომ აი ეს არის რაღაც წარმატების განაწილება. ხო. და ნამდვილად გეთანხმებით, იმიტომ რომ იცით რა არის წარმატება რასაკურველია მოდის ნიჭის შრომის წყალობით, მაგრამ ბევრ რაღაცაში არის ეს გამართლების მომენტი იღბალი, რომელსაც შენ გაგიმართლა, მათ არ გაუმართლა. არა, მე ვფიქრობ, რომ მათაც გაუმართლა, იმიტომ რომ მე იმედი მაქვს, რომ ეს ადამიანები ძალიან მალე მიიღებენ ამ კუნალობის საშუალებებს, იქნება როგორც თამთამ აღნიშნა საქართველოს ეს ცენტრი და მე ვფიქრობ, რომ ეს საუბარი გამართლება არ გამართლებაზე ზოგადად უნდა ძალიან მალე გადაწყდეს და ბავშვებს მაინც მოახერხოს სამედიცინო დაზღვევა, ეს ძალიან რთული თემაა და ჩვენ ამ თემას თუ დავიწყებთ, შეიძლება არ გვეყოს დღეები. ბავშვებისთვის მაინც უზრუნველყოფს ეს ჯანმრთელობის პრობლემები, რადგანაც აი Facebook-ი ვახსენეთ და მე მაგალითად Facebook-ში შესვლა მეშინია ხოლმე ამ ფაქტის გამო, რომ სულ ვიღაცა დახმარებას ითხოვს, სულ ვიღაცას უჭირს. ეს არის ძალიან რთული თემა. რაღაც განვითარებულმა ქვეყნებმა ეს სამედიცინო დაზღვევის სახით გადაწყვეტს. სახელმწიფომ აიღო პასუხისმგებლობა იქ და აქ უბრალოდ არ არის ამის საშუალება სრულად. ალბათ დრო არის ჩვენც რაღაცნაირად სოციალურ რომელიღაც ფენას მაინც. კეთ შენ არ გქონია კონცერტი საქართველოში, სოლო კონცერტი? მე საქართველოში ძალიან ხშირად გამოვდივარ, მონაწილეობ კონცერტებში, მაგრამ როგორც ისეთი სოლო კონცერტი, რაც წავედი უკვე აღარ მქონია. ზოგადად თუ გქონია შენ სოლო კონცერტი? კი, აი ხა ცოტა ხნის წინ 6 ივლისს მქონდა ავსტრიაში სოლო კონცერტი. და აი ეს პროგრამა უნდა იყოს? პროგრამა ალბათ უნდა მოვიფიქროთ, რადგანაც უნდა იყოს ისეთი პროგრამა, რომელიც ბევრ მსმენელს მოიღოს, რადგანაც ანუ ოპერული ხიტები, ხო, ასე ვთქვათ? საოპერო ხიტები, ნამდვილად. საოპერო ხიტების, რომელიც უყვარს პუბლიკას, რომელსაც მღერის პუბლიკა, რომელსაც შენს გამოგდის ყველაზე კარგად და კარგად. თუმცა შეიძლება ყველაფერი კარგად გამოგდიოდეს. მაგრამ ამ მიმართულებით, ანუ ეს იქნება უფრო მასობრივ მსმენელზე ვერ ვიტყოდით, მაგრამ მსმენელზე, რომელსაც ოპერული ჰიტები უყვარს. კი, რასაკურველია. ამაზე გათვლილი. ეს ამ ადამიანს უნდა შეუქმნა კარგი გარემო, კარგი განწყობა, რომ ამ ადამიანმა მოინდომოს თავისი ჯიბიდან არ მოიღოს ფული. ეს არის ძალიან კარგად გვესმის, რომ შეიძლება ოპერის სპეციალისტები ბევრი იქ არ იყოს, იმიტომ რომ ბილეთი ხიდეს ძვირი, საქველმოქმედო მიზნებიდან გამომდინარე, ალბათ, ხო? კი, მაგრამ ყოველთვის არის ხოლმე ესეთ მომენტებში დაშვება, შემდეგ როდესაც ივსება დარბაზი, უკვე მე შემოდიან ადამიანები, რომელსაც სურვილი აქვს მოისმინო მუსიკა. არა, ზოგადად მე მიმაჩნია, რომ მიუხედავად იმისა, რომ დავუშვათ მე შეიძლება არ მომწონდეს ჩემ პრობლემა კიდევ ან ბალეტი ან ოპერა, როცა ნამდვილი ოსტატი ასრულებს და ნამდვილი ხელოვნება, იქ ეხა ჩლუნგი უნდა იყო, რომ არ მოგეწონოს და არ მიიღო ის
სიამოვნება, რაც არის მისაღები. ეს ჩემთვის ცხადია, იმიტომ რომ მაღალ ხელოვნებას ყოველთვის ყავს თავისი მომხმარებელი. თამთა შენ თქვი, რომ ეს პროექტი ჯერ კიდევ ჩანასახშია, ხო? პრაქტიკულად. ანუ თქვენ უნდა მოძებნოთ სპონსორები, თქვენ უნდა მოძებნოთ დარბაზი, მოძებნოთ საინფორმაციო სპონსორი, რომელიც გაუშვებს ამ ასე ვთქვათ რეკლამას და ასე შემდეგ. ამის კეთების გამოცდილება, შოუბიზ ან ხელოვნებით თან დაკავშირებული კონცერტის კეთების გამოცდილება თუ გაქვთ და რას ფიქრობთ, რაღაც სიახლე თუ იქნება, იმიტომ რომ ადრეს კეთდება. არა, კონცერტის გამოცდილება არ მაქვს, სიმართლე რომ გითხრა, მაგრამ მყავს მეგობრები, რომლებსაც აქვს ამის გამოცდილება და აბსოლუტურად უანგაროდ დადგებიან ჩვენს გვერდით, იმიტომ რომ ეს ბავშვებს სჭირდებათ. აქედან გამომდინარე ძალიან დიდი იმედი მაქვს, ერთი ვიცი, რომ რაც დამიწყია, ის ყველაფერი ბოლომდე მიმიყვანია და დარწმუნებული ვარ, ეს კონცერტი გამოვა აუცილებლად. შეიძლება არა უახერხო, მაგრამ ვფიქრობ, რომ ჩემი აზრით კეთი აქ არის სექტემბრის დასაწყისამდე ხო ესეა კეთი და იქამდე ვიდრე კეთი წავა ეს უნდა გაკეთდეს აგვისტოს სექტემბრის დასაწყისამდე თუნდაც ბათუმი შეიძლება და რატო ბათუმი შალვა მე რაღაცა მე მგონი ჩემაზრებს კითხულობ არა თბილისი დაცლილია და ბათუმი არა გეტყვი ახლა ჩვენ ორი ბავშვი რომელიც დაიღუპა ორივე იყო ბათუმელი ასევე ყავს ორი ბავშვი რომელიც მკურნალობს ასევე ბათუმელია და საკმაოდ კარგად იცის აჭარის მთავრობა მირზას მდგომარეობის შესახებ და ძალიან განიცდიდა კიდეც რომ თავის დროზე მას ვერ დაეხმარა და აქედან გამომდინარე მე ვიცი რომ გვერდში დაგვიდგებიან და შეიძლება სწორედაც რომ ბათუმში მოხდეს ეს. უბრალოდ მე მინდა ერთი რაღაც თქვა ყველას გასაგონად. აი კეთის კითხე რომ შენი პოტენციალი და ნიჭი აი ამ კუთხით რომ მიმართე როგორ ფიქრობ ახლა ხო რომ ეს ბავშვებისთვის რამდენად მნიშვნელოვანია. მე ვფიქრობ რომ თითოეული ადამიანის ნიჭიც უნარიც და პოტენციალიც რაც მას მინიჭებული აქვს ღმერთისგან სწორედ იმ ადამიანებისთვის უნდა გამოიყენოს ვისაც ეს ესაჭიროება. ძალიან ისეთი ლამაზი სიუჟეტი გაკეთდა ჩემი აზრით 3-4 დღის წინ გადმოიცა სხვათა შორის თქვენ საინფორმაციოში ვნახე უფროსმა ჯორჯ ბუშმა თავი გადაიხოდა. მისი დაცვის წევრის შულს აღმოაჩნდა ლეიკემია და ყველა დაცვის ბიჭები დადნენ ერთად და გადაიპარსეს ეს თავი და დადნენ ეს ძალიან დიდი სოლიდარობის მაჩვენებელია ჩვენთან იყო შემთხვევა როცა 22 წლის დედამ მისი შულისთვის თავი გადაიპარსა ასევე და ყველას ახლა ჩვენ შეიძლება თავის ესე არ შეგვეძლოს რომ დაუშვათ თმა გადავიპარსოთ მაგრამ ვისაც როგორ შეგვიძლია გარკვეული თანადგომა უნდა რა თქმა უნდა და კეთის ამ შემთხვევაში იმხელა ნიჭი და პოტენციალი აქვს რომ აი ამ კუთხით მას და ერთი მინდა გითხრათ კიდევ, როდესაც პალატაში იჯდა ბავშვებთან, ბავშვს ეკითხება რა გიმღერო და იცით რა უპასუხა, იავნანაო უთხრა. და კეთი მიქ იავნანა იმღერა თავისი საოპერო ხმით და ვერ წარმოიდგენთ ბავშვების თვალებს როგორ უყურებდნენ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ აი ამისთვის ყველას და კეთის განსაკუთრებით. დიდი მადლობა ჩვენი გაცემის სტუმრები იყვნენ ქალბატონი ქეთევან ქემოკლიძე და ქალბატონი თამთა დემურიშვილი, რომლებიც აპირებენ საქველმოქმედო კონცერტის გამართვას და შემდეგ ამ კუთხით მოღვაწეობის გაგრძელებასაც ჩვენ ნახავთ ახლა